engineer, and guess what happened there? ზოგადად სანამ ავტოსპორტით დავკავდებოდი, ჩემ ცხოვრებაში ასე ვთქვათ, მრავალი სპორტის სახეობა მოვიარე, მათ შორის ფეხბურთი, კარატე და იყო შემთხვევა, როცა კალათბურთზეც მივიყავდეს, მაგრამ სამწუხაროდ არ მიმიღეს სიმაღლის და გამ. მე ვარ გიორგი კიკნაძე. Теми автоспортში მოხვედრა ალბათ უფრო მანქანების სიყვარულთან იყო დაკავშირებული. ბავშვობიდანვე მიზიდავდა სისტრაფე, რაღაც ავტომობილის კეთებაც კი თუნდაც და მოხდა ისე რომ მოხვდი ქუჩის ასე ვთქვათ რბოლებზე, თუ შეიძლება ამას რბოლა ეწოდოს. ამის შემდეგ მოხვდი ავტოდრომზე. Да, აქ უკვე მივხვდი თუ რა განსხვავება იყო ქუჩის რბოლებსა და პროფესიონალურ ავტოსპორტს შორის. ეს სამყარო არის ჩემი სამყარო. ავტოსპორტში მოხვდი 2006 წელს, თუ არ ვცდები, პროფესიონალურ ავტოსპორტში, ზუსტად არ მახსოვს თარიღი. ეს იყო წვილთარბოლით დაიწყო, ასე ვთქვათ, ჩემი პირველი დებიუტი და გაგრძელდა წრიული რბოლებით. ზოგადად განსხვავება დიდი არის ქუჩის რბოლებს და რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე ჩატარებულ რბოლებს შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრია იქ რისკი დიდია. ანუ ასე ვთქვათ, არ იცი როდის რა დაგემართება და იმის გარდა რომ შენ თავს უფნის საფრთხეს, გარშემო ყოფებსაც უდიდეს საფრთხეში აგდებ. აქაც ხშირია იგივე შეჯახებები, იგივე რაღაც პატარ-პატარა კონტაქტები, ფატალურად არც ერთი შემთხვევა არ თავდება ჩემ მაგალითზე რო ვთქვათ. ფლიანად დაიწყო ჩემი ავტომობილი, ასე ვთქვათ, გადავრჩი და ამის შედეგად არც ერთი ჩემი ოჯახის წევრი საერთოდ არ დადის ჩემ შეჯიბზე, იმიტომ რომ ცოტა დაძაბული და ასე ვთქვათ, შეშინებულები არიან ერთი სიტყვით. რაც შეეხება ჩვენ კლასს, ასე ვთქვათ, Touring Lights, ეგრეთ წოდებულ მონოკლასს, ჩვენთან ძალიან დიდია კონკურენცია და არც ერთი ელემენტარულ შეცდომასაც კი არ პატიოს, იმიტომ რომ ბიჭები მომზადებულებიც არიან, თან უკვე ჩამოყალიბებული პროფესიონალი რბოლელები არიან და უდიდეს კონკურენციას უწევთ ერთმანეთს, ასე ვთქვათ, და ჩემის აზრით საერთაშორისო ასპარეზზეც თითოეული ამადგანი ანგარიშ გასაწევი ძალა იქნება. ამომავლო გეგმები, ამდენად შეიძლება რომ გეგმა დაერქვას, არ ვიცი, მაგრამ უდიდესი სურვილი მაქვს რომ რომელიმე ევროპის ერთ-ერთ ეტაპზე მაინც მოხვდე და ავიმაღლო ელემენტარული კვალიფიკაცია, გამოცდილება მივიღო უცხო მრბოლელებთან ჩიდილში, ასე ვთქვათ, აქაც კი ჩამოდიან გერმანელები, ირანელები, რუსები, მაგრამ როცა შენ მიდიხარ იქ უფრო სხვანაირად ხდება ყველაფერი და იმედი მაქვს რომელიმე ეტაპზე აუცილებლად მოხვდება. არასოდეს არ ყოფილა ჩემ ცხოვრებაში, რომ მონაწილეობის მისაღებად გავსულიყავი რბოლაზე. ყოველთვის გავდივარ იმ შეგნებით, რომ უნდა მოვიგო. ჩემთვის არ არსებობს მესამე, არ არსებობს მეოთხე, ჩემთვის არის მხოლოდ პირველი ადგილი. პრიორიტეტი უნდა ჩემთვის ეგ არის მოგება. და ანუ ყოველთვის ვიბრძვი პირველი ადგილზე.